ქვეყანას საბიუჯეტო კრიზისის ზღვარზე ასეთი განცხადება გააკეთა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ტელეკომპანია რუსთავი 2-ის გადაცემა პოზიციაში. მისივე თქმით, დღევანდელ მთავრობას არ გააჩნია ეკონომიკური მოქმედების ერთიანი მკაფიო გეგმა. ყოფილი პრემიერ-მინისტრის განცხადებით, მსგავს სიტუაციაში ნაციონალური მოძრაობა მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადაერთვებოდა. ნაციონალური მოძრაობა ხელმოწერების შეგროვებას იწყებს, რათა პარლამენტმა პრეზიდენტის საკანონმდებლო ინიციატივები მიიღოს. ნოდარ ხადური აღნიშნულ განცხადებას უსაფუძვლოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ ბიუჯეტს არანაირი პრობლემა არ გააჩნია და შემოსავლის გეგმას 11 მილიონი ლარით გადააჭარბეს. შემოსავლების გეგმის გადაჭარბებით შესრულებაზე საუბრობს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრიც. ციფრების მოტანის შემდეგ სხვა თემებზე ზომები მიიღოს, რათა ის რაც დაწყებული სასამართლო ერთობაში გააკეთა ეკონომიკა არის გარკვეულ კრიზისში შესული და თუ ხელისუფლებამ არ მიიღოს სწრაფი რეაგირება ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს პროცესი შეიძლება გაცილებით გამღრმავდეს. პარლამენტს და საზოგადოებასთან ერთად ჩვენ მოახდენთ, ასე ვთქვათ, ინიციირებას და დარწმუნებული ვარ, რომ მართლ პარტიას გაუჭირდება უარის თქმა ამ გადაწყვეტილებას. ფინანსური საქმეების დეკრიმინალიზაცია, ბიზნეს დეკრიმინალიზაცია და მეორე არის საყოველთაო ამინისტია ვალების. საერთო ბრუნვა არის გაზრდილი 100 მილიონით. ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესში, არის სერიოზული ზრდა. საქართველოს ბიუჯეტს არანაირი პრობლემები არ აქვს. არც 2012 წელს არ ქონდა ეს პრობლემები. 11 მილიონი ლარით გადავაჭარბეთ ჩვენ შემოსავლების გეგმა და გარდა ამისა 2013 წლის იანვარში უფრო მეტი გადასახადია აკრეფილი, ვიდრე 2012 წლის იანვარში. არანაირი არც პენსიის და არც სხვა გასაცემლის საქართველოს ბიუჯეტს არ ექნება. ეს თანხები გაჩნდა სწორი პრინციპული დამოკიდებულებებით და სწორი დაგეგმით. ეს ნიშნავს იმას, რომ ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო დაემსგავსა ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს. სისიპებს, ანუ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებს, რომელიც არ იყო ჩვენი დასაფინანსებელი, აღარ ვაფინანსებთ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორი, პრინციპული, პროფესიული, ქვეყნის სიყვარულით აღჭურვილი გუნდის მეშვეობა.